საშუალო კონსტიტუციის 52 მხარე აღმასრულებელი დირექტორი. ანუ 2000 წელს მოხდა გარკვეული ინციდენტი ტელეკომპანია კავკასიაში, როდესაც მოხდა ადამიანების დაკავება. ამ საქმეში არის არაერთი უსუსტობა, არასაფრთხილებები ისეთი, რომელიც დაადასტურებდა ამ ადამიანების დანაშაულობებს. ასევე საინტერესო არის ის, რომ დაზარალებულები, რომლებიც არიან ცნობილი, ამბობენ, რომ მათი მიმართ კონკრეტული უფლების დარღვევას დაკავებულების მხრიდან ადგილი არ ჰქონია. ანუ ძალიან ბევრი უსუსტობა არის ამ საქმეში და სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაციის ადვოკატმა წარადგინა ეს საქმე ევროპის სასამართლოში. ამ საქმეზე წარმოადგენთ ასევე ჯგუფში, რომ მიენიჭოს კონკრეტული სტატუსი და აქ არის დაახლოებით, აქ არის დიახლო ადამიანი არის ზუსტად, ეს არის მელან ჩაჩუა, ფატიმა ისურაძე, შოთა აფხაიძე, გიორგი გაბედავა, ასევე ზვია კლიაძე, ჯაბა ქურჩიანი, ავთანდილ ზუმბაძე, დავით ჩალაბერიძე. ეს არის სია, რომელიც კონკრეტულ საქმეთან დაკავშირებით პარლამენტს წარმოადგენთ, რათა განიხილონ მათ ეს საკითხი. ესენი მართლმადიდებელ მშობელთა კავშირიდან? ეხ, ესენი არის.